გამარჯობა, მე მქვია ნიკოლოზ კილაძე და მე ვარ დაინტერესებული STEM-ით და მინდა რომ გავიდე რობოტიკის ოლიმპიადაზე. ბავშვობიდან მე ვიყავი მათემატიკაში და კარგი ვიყავი მათემატიკაში, დაინტერესებული ვიყავი და ვთამაშობდი სპორტებს, ჩოგბურთს და ფეხბურთს. მეექვსე კლასში როცა ვიყავი, ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი წელი, იმიტომ რომ მე შევედი პროგრამირების სკოლაში მზიუში და დავიწყე იქ პროგრამირების სწავლა. ფიზიკა ძალიანაც ეხლაც არ გამომდის, მაგრამ რა თქმა უნდა მიყვარს და ვსწავლობ. მზიუში ბევრი რაღაც ვისწავლე, დღემდე ვსწავლობ მზიუში და წინა წელს შესარჩევზე გავედი პროგრამირების ალგორითმების თვალსაზრისით. და მათემატიკაშიც ეხლა STEM სკოლის ოლიმპიადის მონაწილე ვარ. მე კიდევ გავედი ერთ ოლიმპიადაზე, STEM International ოლიმპიადაზე და კარგად ვიესპარეზე, მესამე ადგილი დავიკავე. მე მინდა რომ მონაწილეობდე ამ ოლიმპიადაში, რობოტიკის ოლიმპიადაში, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ რობოტიკა არის ჩვენი მომავალი და რობოტების გარეშე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ ეფექტიურად. ახალი ინოვაციები და პროდუქტების გაკეთება უფრო კარგად მოხდება თუ რობოტებს დავიხმარებთ. ამიტომაც მინდა უფრო მეტი რომ გავიგო რობოტებზე და ამ სფეროში გავირკვიო. თანაც მინდა რომ ამ შეჯიბრზე გავიცნო ახალი ხალხი და რა თქმა უნდა გავერთო. შეგხვდებით მალე.